ჩვენი ლექცია მინდა გავაგრძელო კულტურული გარემოს კვლევების შესახებ და იმ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თეორიის შესახებ, რომელიც ამ სფეროს ერთ-ერთი შეიძლება ითქვას ყველაზე პოპულარული წარმომადგენელია. უკანასკნელ ათწლეულებში ბავშვის განვითარების სფეროში ძალიან მნიშვნელოვნად იმატა ბავშვის ცხოვრების კულტურული გარემოს შესახებ ჩატარებულმა კვლევებმა. მეცნიერები, რომლებიც კულტურებსა და ეთნიკურ ჯგუფებს ადარებენ ერთმანეთს, ცდილობენ გაიგონ, განვითარების გზა ყველა ბავშვისთვის ერთნაირია, თუ გარემო პირობებით არის ეს განვითარება შეზღუდული და განპირობებული. ამის შედეგად კულტურათა თანაკვეთისა და მულტიკულტურული კვლევები გვეხმარება განსაზღვროთ ბიოლოგიური და გარემო ფაქტორების როლი ბავშვის ქცევის გამოვლენისას, მათი დროში განვითარება, რიგითობისა და მრავალფეროვნებაში. ადრე მეცნიერები განვითარებაში კულტურულ განსხვავებებზე ამახვილებდნენ ყურადღებას. მაგალითად, ერთი კულტურის წარმომადგენელ ბავშვს მეტი მიღწევები ჰქონდათ მოტორულ განვითარებაში, ან უკეთ ასრულებდნენ ინტელექტუალურ ამოცანებს, თუ მეორე კულტურის წარმომადგენლები. ამ თვალსაზრისით თავის მხრივ შესაძლებელია, რომ განეპირობებინა მცდარი დასკვნები განვითარებაში ერთი კულტურის უპირატესი და მეორე კულტურის შეზღუდული როლის შესახებ. გარდა ამისა, ამ ტიპის კვლევები ვერ გვეხმარება იმ გამოცდილების ზუსტად განსაზღვრაში, რომელიც ბავშვების ქცევაში კულტურულ განსხვავებებს უწყობს ხელს. დღეს უკვე კვლევათა დიდი ნაწილი აბსოლუტურად სპეციფიკური კულტურული გამოცდილებისა და განვითარების ურთიერთობებს სწავლობს. ამ მიმართულებაში წამყვანი როლი, როგორც უკვე ვთქვი, რუსმა ფსიქოლოგმა ლევ ვიგოცკიმ შეასრულა. სანამ უშუალოდ ლევ ვიგოცკის ძალიან ცნობილ სოციოკულტურულ თეორიაზე გადავიდოდეთ და მის განხილვაზე, მე მინდა ერთ-ერთი მისი თეორიის, თვითონ ლევ ვიგოცკისა და მისი თეორიის მნიშვნელობის, ასე ვთქვათ, ხაზგასასმელად, მე მინდა მოვიყვანო ციტატა ერთ-ერთი ცნობილი თანამედროვე ამერიკელი ფსიქოლოგისა. ის ასე საუბრობს ამ ფოტოზე, რომელსაც თქვენ ხედავთ ახლა ეკრანზე. ფოტოზე ქალიშვილთან ერთად გამოსახული ვიგოცკი ფიქრობდა, რომ მრავალი კოგნიტური პროცესი და უნარი ბავშვებს საზოგადოების უფრო მცოდნე წევრებიდან სოციალური გზით გადაეცემა. ვიგოცკისეული სოციოკულტურული თეორია სხვადასხვა კულტურის კოგნიტურ კომპეტენციათა დიდი მრავალფეროვნების გაგებაში გვეხმარება. ეს მართლაც ასე გახლავთ და ახლა თვითონ სოციოკულტურული თეორიის შესახებ. ვიგოცკი იკვლევს, როგორ გადაეცემა კულტურა სოციალური ჯგუფის ფასეულობები, რწმენა, ტრადიციები და ჩვევები მომდევნო თაობებს. ვიგოცკის აზრით, სოციალური ურთიერთქმედება, კერძოდ მეგობრული დიალოგი ბავშვებსა და საზოგადოების უფრო ცოდნე წევრებს შორის, უფრო კომპეტენტურ წევრებს შორის, აუცილებელია ბავშვისთვის თემის კულტურისათვის დამახასიათებელი აზროვნებისა და ქცევის გასაცნობად. ვიგოცკი ფიქრობდა, რომ კულტურული თვალსაზრისით მნიშვნელოვან საქმეებში დახელოვნებაში უფროსებისა და უფრო გამოცდილი კომპეტენტური თანატოლების დახმარებისას მათთან ურთიერთობა ბავშვების აზროვნების ნაწილი ხდება. ამ ურთიერთობების თავისებურებების გაცნობისას ბავშვები საკუთარი ფიქრებისა და ქმედების გამოსახატავად და ახალი უნარჩვევების გასაცნობად იწყებენ მეტყველებას. და მეტყველებას, ასე ვთქვათ, აკეთებს ის ძალიან დიდ აქცენტს შემდგომ მეტყველების განვითარებისას, გაცნობისას ჩვენ ამას უფრო დეტალურად განვიხილავთ.
თავსატეხის ამოხსნისას ან მაგიდის გაწყობისას ბავში ისეთივე კომენტარებს იყენებს, როგორცაც დასრული მისთვის ამ მნიშვნელოვანი უნარჩვევების სწავლებისასო, ამბობდა ვიგოცკი. ლევ ვიგოცკის თეორია განსაკუთრებულ გავლენას ბავშვის შემეცნების შესწავლაზე ახდენდა. კვლევარი ეთანხმებოდა ჟან პიაჟეს აზრს იმის შესახებ, რომ ბავშვები აქტიური კონსტრუქციული არსებები არიან, ისინი თვითონ აგებენ თავის განვითარებასა და სწავლის პროცესს, მაგრამ პიაჟესგან განსხვავებით, რომელიც ხას უსვამდა შეგახსენებთ ბავშვების დამოუკიდებელ ძალისხმევას, მნიშვნელობა მიანიჭონ საკუთარ სამყაროს, ვიგოცკი კოგნიტურ განვითარებას უფროსებისა და უფრო გამოცდილი თანატოლების დახმარებაზე დამოუკიდებელ სოციალურად განპირობებულ პროცესად მიიჩნევდა. ანუ თვლიდა, რომ მართალია თვითონ ახდენს კონსტრუირებას თავისი ცოდნისა, თავისი განვითარებისა, მაგრამ ამ პროცესში უმნიშვნელოვანეს როლს ასრულებს ის სოციალურ-კულტურული გარემო, რომელიც მას თავს ახვევია უფროსებისა და მისივე კომპეტენტური მეგობრების, ესე ვთქვათ, მეშვეობით. ვიგოცკის თეორიის მიხედვით, ბავშვები გარკვეულ საფეხურებრივ ცვლილებებს გაივლიან. მაგალითად, შეიძლება ისე მეტყველების მაგალითი მოვიყვანოთ. მეტყველების შესწავლისას მათ დიალოგში მონაწილეობის უნარით, კულტურული თვალსაზრისით ფასეული კომპეტენციები უნვითარდებათ. სკოლაში შესვლისას ისინი მეტყველებას, წერა-კითხვას და სხვა აკადემიურ უნარჩვევების შეძენას ძალიან დიდ დროს ახმარენ. ამგვარი გამოცდილება კი თავის მხრივ საკუთარ აზროვნებაზე დაფიქრებას უწყობს ბავშვში ხელს, რის შედეგადაც დიდი წინსვლა შეიმჩნევა ბავშვის აზროვნებასა და პრობლემების გადაჭრის უნარში. ამავდროულად ვიგოცკი აღნიშნავდა, რომ ექსპერტებთან დიალოგი განაპირობებს შემეცნების უწყვეტ ცვლილებებს, რაც სხვადასხვა კულტურაში სრულიად განსხვავებულია. ამ თვალსაზრისის თანახმად, კულტურათა თანაკვეთის შესახებ უდიდესი აღმოჩენა გახლავთ ის, რომ სხვადასხვა კულტურაში ბავშვის წინაშე სხვადასხვა სასწავლო ამოცანები დგას. ამ ამოცანათა გადასაწყვეტად საჭირო სოციალური ურთიერთქმედების პროცესში ბავშვები ისეთ გამოცდილებას იძენენ, რომელიც მოცემული კულტურის ფარგლებში წარმატებისთვისაა არსებითი. ანუ იმ ადაპტაციისათვის, რომელიც უშუალოდ ბავშვის გარშემო არსებულ სოციალურ გარემოს ესაჭიროება. მაგალითად, განვითარებული მრეწველობის მქონე ქვეყნებში მასწავლებლები ბავშვებს წერა-კითხვას, მანქანის მართვას ან კომპიუტერის გამოყენებას ასწავლიან. სამხრეთ მექსიკაში განსხვავებით პატარა გოგონებს ქსოვის რთულ ტექნიკაში ახელოვნებენ, იმით რომ იმ სოციალურ-კულტურული გარემოსათვის ეს უფრო ხელსაყრელია. ბრაზილიასა და სხვა განვითარებად ქვეყნებში, მაგალითად, კბილეულის გამყიდველი ბავშვები, რომელთა ძალზე მწირი ცოდნა აქვთ, შეიძლება ისინი სკოლაშიც არ დადიოდნენ, ისეთ რთულ მათემატიკურ უნარს ინვითარებენ, მიუხედავად ამისა, რომელიც ბითუმად მოვაჭრისაგან კბილეულის გასაყიდრად უფროსებისან გამოცდილი თანატოლების დახმარებით, ფასის დასადებად და ქალაქის ქუჩებში მყიდველებთან სავაჭროდ არის საჭირო. ანუ მათ ცოდნას განაპირობებს ის გარემო კულტურული ფაქტორები, რომელიც ამ ბავშვს გარს არტყვია. ვიგოცკის თეორიამ და შემდგომმა უკვეკვლევებმა, რომელიც მის თეორიის განვითარების შემდგომ გაგრძელდა, ცხადყო, რომ ნებისმიერ კულტურაში ბავშვები უნიკალურ ღირსებებსა და ძალებს ივითარებენ. წინა პლანზე კულტურისა და სოციალური გამოცდილების წამოწევით ლევ ვიგოცკიმ უარყო განვითარების ბიოლოგიური მხარე სრულიად, მიუხედავად იმისა, რომ ის მემკვიდრეობისა და ტვინის ზრდის მნიშვნელობას აღიარებდა, კოგნიტურ ცვლილებებში მათი როლი მას ძალიან უმნიშვნელოდ მიაჩნდა.
Nu ești lautis teoreticosi, როგორც მიხვდით, რომელიც გარემო პირობების, ანუ სოციუმის პრიორიტეტზე და დომინანტობაზე საუბრობს ბავშვის განვითარების პროცესში. ცოდნის სოციალური გზით გადაცემის ხაზგასმა ნიშნავდა, რომ ლევი გოცკი ბავშვის მიერ საკუთარ განვითარებაზე ზემოქმედების უნარს სხვა თეორეტიკოსებთან შედარებით ნაკლებ მნიშვნელობას ანიჭებდა. ვიგოცკის მიმდევრები ყურადღებას ამახვილებენ იმაზე, რომ ბავშვები აქტიურად მონაწილეობენ დიალოგში და სოციალურ აქტივობებში, რომლებიც მათ ესე ვთქვათ, განვითარებას ძირითად საფუძველს უყრის. ამგვარი მონაწილეობით ისინი არა მარტო კულტურის ფასეულობებს ეცნობიან, არამედ მათ მოდიფიცირებასა და ტრანსფორმაციასაც ახდენენ. სოციოკულტურული მიმართულების, ესე ვთქვათ, თანამედროვე თეორეტიკოსები ინდივიდსა და საზოგადოებას გაწონასწორებულ თანაბრად გავლენიან როლს ანიჭებს. ეხლა მინდა შევეხო მეცნიერებაში, ფსიქოლოგიურ მეცნიერებაში ყველაზე შეიძლება ითქვას თანამედროვე პოპულარულ მიმდინარეობას, პერსპექტივას, რომელსაც დინამიკური სისტემები ეწოდება. თანამედროვე მეცნიერები ბავშვის განვითარებაში ცვალებადობასა და უცვლელობას აღიარებენ და მათი ახსნა სურთ თავისებურად. თეორეტიკოსებს და ამ ახალმა ტალღამ დინამიკური სისტემების პერსპექტივა შეიმუშავა. ამ თვალსაზრისის მიხედვით ბავშვის გონება, სხეული და ფიზიკური და სოციალური სამყარო ქმნის ძალიან ინტეგრირებულ, ძალიან მჭიდრო სისტემას, რომელიც ახალ უნარჩვევებში დახელოვნებას უწყობს თავის მხრივ ხელს. სისტემა დინამიკურია, ანუ მუდმივად ცვალებადი. მისი რომელიმე ნაწილის ცვლილება დაწყებული ტვინის ზრდით დამთავრებული ფიზიკური და სოციალური გარემოთი ორგანიზმი გარემოს აი ამ არსებულ ურთიერთობას ანგრევს. ამ დროს ბავშვი აქტიურად ცვლის ქცევას, რათა სისტემის ყველა კომპონენტმა ისევ ერთად, მაგრამ შეცვლილი ვითარების შესაბამისად უფრო რთულად და ეფექტიანად იმუშაოს. ანუ ინგრევა ა ძველი სტერეოტიპი ქმედებისა და ბავშვები ანგრევის საფუძველზე იმუშავებენ ახალ მოდელს, რომლითაც ისინი უფრო ეფექტურად ადაპტირდებიან გარემოში და ამ ვითარებაში კი ისინი ვითარდებიან. დინამიკური სისტემის პერსპექტივის მომხრე მკვლევარები გარდამავალ პერიოდში ბავშვის ქცევის შესწავლით ცდილობენ გაიგონ, თუ როგორ აღწევს ის ორგანიზაციის ახალ დონეს. მაგალითად, ბევრი სხვადასხვა მოძრაობის მოსინჯვით, როგორ აღმოაჩენს სამი თვის ბავშვი ახალი სათამაშოს, ესე ვთქვათ, ხელში ჩაგდების გზას. ან როგორ ხდება ორი წლის პატარა, რა საგანს ამ მოვლენას აღნიშნავს ახლად მოსმენილი სიტყვა. დინამიკური ისეთი სიტყვა, რომელიც მას ადრე არ გაუგია. დინამიკური სისტემების თეორეტიკოსები ამბობენ და აღიარებენ, რომ ბავშვის ფიზიკური და სოციალური სამყაროს ზოგადი, გენეტიკურად მემკვიდრეობით მიღებული თავისებურებები და ასევე ძირითადი კანონზომიერებები ასახავს განვითარების ცალკეულ, უნივერსალურ და ზოგად მონახაში, აი ამ განვითარებას პოვებს აი ამ ზოგად მონახაში. ბიოლოგიური აგებულება, ყოველდღიური ამოცანები, რომელიც მის წინაშე დგება, და ის ადამიანები, რომლებიც ბავშვს ამ ამოცანების გადაჭრაში ეხმარებიან, ანუ სოციუმის და მემკვიდრეობაც ხას უსმევ, სპეციფიკური უნარჩვევების თვალსაზრისით მათ ინდივიდუალურ განსხვავებულობას განაპირობებს. ისეთი ერთნაირი უნარჩვევების შესწავლისასაც კი, როგორიც არის სიარული, მეტყველება, მიმატება და გამოკლება, ეს ყველასთვის ჩვეული ქცევებია,
ბავშვები ერთმანეთისაგან მაინც გამოირჩევიან. Რა კი ბავშვები ცოდნას რეალური კონტექსტის, რეალურ აქტივობაში იმდიდრებენ, შეიძლება ითქვას, რომ თითეული ბავშვი განსხვავებული სისრულით ითვისებს სხვადასხვა უნარს. Ამ პერსპექტივის ჭრილში, დინამიკური სისტემების პერსპექტივის ჭრილში, განვითარებას ერთი რიგის ცვლილებად ვერ განვიხილავთ. Ის უფრო გავს მრავალი მიმართულებით, ისინი ასეთ ხატოვან გამოთქმას ხმარობენ, მრავალი მიმართულებით დატოტვილ ხისტოტებს, რომელთაგან თითეული უწყვეტი თუ საფეხურებრივი ცვლილებებით განვითარებულ განსხვავებულ უნარს წარმოადგენს. Ანუ როგორც თქვენ თვითონ მიხვდით, ეს ის დინამიკური სისტემა, ეს პერსპექტივა ემხრობა როგორც უწყვეტ, ისე საფეხურებრივ განვითარებას და როგორც მემკვიდრეობის, ასევე სოციალური გარემოს ერთნაირ მნიშვნელობას ბავშვის განვითარებაში. ეს მიმდინარეობა იყენებს ინფორმაციის დამუშავებისა და კონტექსტურ თეორიებს. გახლავთ ევოლუციური განვითარების ფსიქოლოგია, სოციოკულტურულ და ეკოლოგიური სისტემების თეორიას. ეს სულ ეს იყო, რაც ამ ლექციაში მინდოდა მეთქვა. Მადლობთ ყურადღებისთვის.